მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას უცნაური სახელები, მე კი ლესტან ბერზოიძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის მიზანია გამოვარკვიოთ თუ საიდან ჩნდება უცნაური სახელები. დღევანდელ კონკრეტულ გადაცემაში კი ჩვენ შევეცდებით გავიგოთ თუ რატომ ქვია თბილისის ერთ-ერთ საშაურმეს ტარანტინოს შაურმა. ჩემის ღრმა რწმენით არაფერი ხდება ცხოვრებაში უმიზეზოდ და ყველა სახელის წინ დრამატული ისტორია დგას. მოდი ერთად ჩავეძიოთ ამ საკითხს და სიღრმისეულად გამოვარკვიოთ ამ კონკრეტული სახელდების წარმოშობის ამბავი. Hello, do you speak Georgian? No. English? Yeah. Okay. Can I give you one question? Yes, of course. So you know about this sashaurme Tarantino called? Yes. Can you imagine why he has such kind of name? Tarantino. Yes. Yeah, it's an artist, actor. Tarantino is an actor's name. Director of film. Director. So Yeah, you think it's inspired by his movies? Yeah. Yes. Owner. ტარანტინოს საშაურმეს რატო ქვია ტარანტინოს საშაურმე თუ მეტი არაფერი გამიტანია. ნამდვილად არ ვიცი. გამარჯობათ, ერთი შეკითხვა შეიძლება? აი აგერ არის დაწესებულება ტარანტინოს შაურმა. იცით ამის შესახებ? არც მაინტერესებს სხვათა შორის რა კეთება კი ღმერთს მაინც. სახელი რატომ ქვია? რა ვიცი, აბა რა ქვია, რა ვიცი, არც მაინტერესებს მე. ბოდიში რა. აი აგერ არის საშაურმე ტარანტინო. იცით ამის შესახებ? კი. ხომ არ იცით რატო ქვია ეს სახელი? არ ვიცი. იმათ კითხეთ. უკაცრავად, რატომ ქვია ამ დაწესებულებას ტარანტინოს შაურმა? ღმერთო ჩემო, აი რა. აი არ გადაიღო რა. მოგვიღებთ რა, ხო არ შემიძლია თქმა და მე რა ვიცი. აი არ ვიცი. არ იცით? არ ვიცი. კარგი, დიდი მადლობა. როგორც ნახეთ, ჩვენ ვცადეთ დეტალებში გარკვევა, გამოვიკითხეთ ადგილობრივი მოსახლეობა, თუმცა ბოლომდე ნათელი იმ საკითხს თუ რატომ ქვია ამ დაწესებულებას ტარანტინოს შაურმა, მაინც ვერ მოუფინეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.